სოფლის მეურნეობის სამინისტრო გლეხებს პირობას აძლევს, რომ წელს კახეთის რეგიონში ატმის რეალიზაციის პრობლემა არ იქნება. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველმა მოადგილემ და კახეთის გუბერნატორმა დღეს გამართულ სამუშაო შეხვედრის შემდეგ განაცხადეს. ოთარ დანელიას თქმით, ქართული ხილისთვის რუსეთის ბაზარი გახსნილია და გლეხებს ხილის რეალიზაციაში პრობლემები აღარ შეექმნებათ. კახეთის რეგიონში 50,000 ტონამდე ატმის მოსავალს ელოდებიან. მასიურად ატმის კრეფის პროცესი 20 ივნისიდან დაიწყება. მთლიანად ჩართული არის ამ პროცესის მოგვარებაში, ეს ეხება გარკვეული ჯგუფების და გარკვეული საკოორდინაციო შტაბების შექმნას. ამ შტაბების მეშვეობით მოხდება აბსოლუტურად ყველა დეტალური დოკუმენტაციის შედგენა, კოორდინაცია და ავტომატურ რეჟიმში საზღვარგარეთ გატანა ამ პროდუქციის. ასე რომ ფიქრობთ, რომ 20 რიცხვიდან კახეთს ექნება უპრეცედენტო მოსავლიანობა ატმის კუთხით, ასევე უპრეცედენტო რეალიზაცია. ახლა გახლავთ, რომ იქნება ერთი ფანჯრის პრინციპი და ყველა ის საჭირო დოკუმენტაცია და ღონისძიება, რაც მას ჭირდება ექსპორტისთვის, იქნება ერთი ფანჯრის პრინციპით მობილიზებული საკოორდინაციო ცენტრებში.